ვაგრძელეთ ძველი ინსტრუმენტებზე საუბარს და მოვიწვიოთ სტუმრები. ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ლევან ვეშაპიძე, ეთნომუსიკოლოგი და ასევე ეთნომუსიკოლოგი ხალბატონი ქეთევან ბაიაშვილი, რომელიც ასევე გახლავთ ქართული ხალხური სიმღერისა და საკრავების მუზეუმის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი. მოგზანდით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. სალამი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სიუჟეტით ნათქვამი იყო, რომ ძალიან ბევრმა ძველმა ინსტრუმენტმა ჩვენამდე მოაღწია, ვიცით ამ ინსტრუმენტების არსი, მაგრამ ნაკლებად ან საერთოდ არ გამოიყენება მუსიკაში დღეს ფოლკლორული ანსამბლების მიერ. საინტერესოა, აი რომელ ინსტრუმენტებს გამოყოფთით ასეთებს და მნიშვნელოვანი ალბათ ვიცოდეთ, აი რატომ და როდის განიდევნა ისინი, ასე ვთქვათ, მუსიკალური სცენიდან. ვიცით, ძალიან რთული შეკითხვა და ამის აი ერთ მაგალითზე ვიმბიდავ, შეუძლებელია ყველა საკრავზე ერთნაირი პასუხი არსებობდეს. ჯერ ერთი და მეორეც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საერთოდ ნებისმიერ ერში საკრავი არის ერის მუსიკალური აზროვნების ნირთიერი მტკიცებულება და ამიტომაც ეს საკრავები რა თქმა უნდა ადგილობრივი წარმოშობის ძალიან ძვირფასია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუსიკალური კულტურისთვის, იმდენად რამდენადაც მათ აქვს სწორედ შემონახული აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ქართული მუსიკისთვის, ქართული მუსიკალური კულტურისთვის ძალიან დამახასიათებელი და ეს დაახლოებით მრავალხმიანობა. ახლა იცით, ჩვენს მუზეუმში ინახება დიახ რამდენიმე საკრავი ისეთი, რომელიც დღეს აღარავის ახსოვს საერთოდ მისი არსებობა. თუ რატომ მოხდა ამ საკრავების უარყოფა ხალხის მიერ? ეცით, რამდენიმე ახსნა არსებობს ეთნომუსიკოლოგიაში. ერთ შემთხვევაში ეს გახლავთ მუსიკალური მიგრაციები. მიგრაციები არ არის მხოლოდ ისტორიული და ეთნოლოგიური მოვლენა, მუსიკაშიც არსებობს მიგრაციები და ძალიან ხშირად უცხო კულტურიდან შემოსული საკრავი ვერ პოულობდა ადგილს საქართველოში და არ ვრცელდებოდა. რიგ შემთხვევაში ეს საკრავი მისაღები იყო ქართველებისთვის. აი ძალიან საინტერესო მაგალითია, მაგალითად გარმონი, გერმანიაში დამზადებული საკრავი, რომელიც გავრცელდა საქართველოში, მთელს კავკასიაში, განსაკუთრებით მთაში, დიახ. და აი რა საოცარია, რომ მთაში დაიმკვიდრა ამ საკრავმა. უფრო მეტიც განდევნა ის ტრადიციული ჭიანური და ფანდური და დაიმკვიდრა ადგილი დღეს განსაკუთრებით თუშეთში. ეხლა ამას რა თქმა უნდა თავისი ახსნა აქვს. საინტერესოა მისი ახსნა. თავისი ახსნა აქვს და ეს გახლავთ სწორედ ის, რომ იმის გამო, რომ გარმონი ადვილად გადასატანია ჯერ ერთი ადგილიდან მეორეზე და ეს ხალხი მომთაბარე ცხოვრებას ეწეოდა და ეს მათთვის მოსახერხებელი იყო. გარდა ამისა, მისი ჟღერადობა მისაღები აღმოჩნდა მთის მოსახლეობისთვის და კიდევ ის, რომ ბანი ძალიან მყარად და მკაფიოდ ისმის ამ საკრავზე. აი ლევანი მინდა, ლევანი საოცარი რამ გააკეთა, იცით? აი აფხაზეთში დღემს რა თქმა უნდა ძალიან რთულია ვისაუბროთ დღევანდელ მდგომარეობაზე აფხაზეთში, შემორჩენილია თუ არა ეს, ჩვენ არ შეგვიძლია ვიცოდეთ, მაგრამ ლევანმა აღადგინა ერთი უძველესი საკრავი, დიახ, აჭარპანი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი უძველესია და კიდევ რა აქვს, იცით, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ამ საკრავზე გარდა უენო სალამურის კონსტრუქციის საკრავია ფაქტიურად, მაგრამ ამ საკრავზე დაკვრისას ბანით, ბანს ამბობდნენ აუცილებლად წვირით. ხოდა აი სწორედ ნახეთ, ბანის ფუნქცია რა კარგად ჩანს ბევრი საკრავის კონსტრუქციაში და ამ დაკვრის ტექნიკაში. და ისიც უნდა ითქვას, რომ ეს საკრავი იყო ავისულების გასაფრთხობი, წემსების საკრავი, იმიტომ რომ ძველ კულტურებში საკრავებს ჰქონდა სწორედ აი ეს პრაქტიკული დანიშნულება, ხო? დიახ, დიახ, არა მხოლოდ პრაქტიკული, ბევრი მათგანი იყო საკრალური საკრავი და წმიდა საკრავი იყო და აი სულებთან საურთიერთობა. როგორი ამისი აკუსტიკური შესაძლებლობები და როგორი დაკვრის სტილი? როგორი არის? ჩვენ რამოდენიმე ჩანაწერი, ასე ვთქვათ, ტელევიზიის არქივში, სხვათაშორის აქვს თქვენი ტელერადიო დეპარტამენტის არქივში, რამოდენიმე ნიმუში აღმოაჩინეთ 15 წლის წინ დაახლოებით,
და ძალიან მოგვეწონა მაშინ პირველად გავიგონე ეს შეერადობა ეს ეს ერთხმიანი საკრავია ფაქტურად ეს არის უბრალოდ ჩოლობრი მელი ასე რა ну ის ერთხმას უშევს და ამ დროს ბანს აყოლებს შემსრულებელი თვითონ და რაღაცა ეს მისტიური ჟღერადობა იქმნება და ძალიან მოგვეწონა და მოგინდა რომ ანსამში დაგვენერგა ან სანჩის ხატის გუნდში შეგვეტანა ეს და დავიწყეთ მოძიება ამ ინსტრუმენტის იმიტომ რომ არაფერი ინფორმაცია არ ქონდა ისე ფოლკლორის კათედრაზე კონსერვატორიაში რაღაც რუსული ლიტერატურა ინახებოდა იქ უბრალოდ აღწერილი იყო რა ასეთი ინსტრუმენტი ასე მერე წავედით ჯანაშიას სახელობის მუზეუმში აქ სახელმწიფო მუზეუმში იქ არის რამოდენიმე ნიმუში ну სხვადასხვა ზომის ასე თქვა და ერთ-ერთი შევარჩიეთ და გაუგზავნეთ სამეგრელოში ერთ-ერთ ხელოსანსო და ამ ზომების მიხედვით დაემზადებია ინსტრუმენტი იქიდან ჩამოვიდა ხა ეს ინსტრუმენტი აი ეს ხელში აი დამასალაა რომ ოთერა პრინციპი მართალი გითხრათ არ ვიცი რისგანაა გაკეთებული უფრო ბამბუკს აგავს წეგან მე და ქალბატონი კეთევანი ბჟელოდით და ხო თავი რა არის იცით ეს რომ ჩამოვიდა იმ ზომებით ჯერ ვერ ვუკრავდი ამას საერთოდ დაკვრის ტექნიკა საერთოდ არ ვიცოდი როგორ უნდა დამეკრა ну и იყო აღწერილობა რო იქ რაღაც კბილი ტუჩი ეს ყველაფერი ის მოქმედებს მაგრამ რაც არ ვცადე საერთოდ არაფერი არ გამომივიდა რაღაცა მე თავი მივანებე ხო და ერთხელ მაშინ რუსული არხები გადიოდა ჩვენს ტელევიზიაში და ესე ცოტა კურიოზული ის იყო გამაღვიძა რაღაცა იმან ხმამ რა შევხედე რუსული არხი იყო ჩართული და ეს ბაშკირეთის ფოლკლორული რაღაცა გადაცემა იყო ფოლკლორული და ზუსტად ასეთი ინსტრუმენტი უკავია ვიღაც ბაშკირს და უკრავს ну ხა ხმას არ აყოლებს როგორც ის აფხაზი მაგრამ ეგრევე ვეც ტელევიზორში ხედე როგორ აღებინებს ხმას და ზუსტად ისე დავიკავე მერემეს და 1:15 წუთი ვეწვალე რა და რაღაცა ხმა გამოვაშვები რა და მე აღარ მოვეშვი იმას მე მე ნელ-ნელა უკვე მე უკვე ხმაც ავაყოლე ასე თქვა და მე უკვე იმ ჩანაწერის ტელევიზიის ერთ-ერთი ჩანაწერის მიხედვით გავაკეთე ნიმუში და ვიცი თოლ შესაძლებელია იმის გავსი ტიპის ინსტრუმენტების მაგალითად გამვითარება მე გულისხმობ თქვათ ამისი ტემპერატურის შესაძლებლობების თქვათ გაზრდა ან რაღაც ექსპერიმენტების ჩატარება თუნდაც ძველი ინსტრუმენტების რატომაც არა ისეთ როგორ არის მუსიკოსები უნდა ინტერესდებოდნენ ეს ხო ესე თურქეთში ამას ყია ყავალი ასეთი ინსტრუმენტი იგივე ზომის არის იგივე არსებობს კიდე უფრო პატარა ზომის ასე კი არის ალბანეთში და ასე შემდეგ იგივე უნგრელების ხმა ჩვენს მუზეუმში ინახება ლითონის ზუსტად ასეთივე მილი შოტლანდიური ფემილი ქვია იმისათვის. ეს არის ფლეიტა, ფლეიტა ხო ისეთი ის არის, მას კი ესე უკავიათ, მაგრამ ეს ძალათ ესე არისო. ხო. ხო და იმას ვამბობდი რომ უნგრელებიც ხმას აყოლებენ იგივე ინსტრუმენტი, ну ახლა რა თქმა უნდა იქ სხვა მელოდიებია, ვიდრე კავკასიოდან. ჩვენთან ну ესეთი მივიწყებული ინსტრუმენტია ეხა დღეს რაც მოვიძი აფხაზეთში დღევანდელი მდგომარეობით რაც ჩანს ეს არის რომ ამ ინსტრუმენტს გაუკეთეს ენა ეხა გადაუკეთე ეს არის ვენო და არის ენის სალამური უფრო ადვილად ფათაშოს პირველად ეს საკრავი გამოუყენებია სასცენო შემსრულებლობაში ძუკულოლუას რომელმაც 1898 წელს შექმნა პირველი გუნდი ფათაშოს აფხაზეთში და მერე აი ამ გუნდში საქართველოს თითქმის ყველა კუთხის სიმღერა შედიოდა რეპერტუარში და აი ერთ-ერთი პირველი გახდა ზუკულოლუა რომელმაც ეს საკრავი გამოიყენა სასცენო შემსრულებლობაში. ეს თემა უდაოდ საინტერესოა და სამწუხაროდ 15 წუთი ამისთვის არ ვყოფნის, ჩვენ აუცილებლად დავუთმობთ კიდე დროს ასეთ უცნაურ მუსიკალურ საკრავებს.